ვინით ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციამ საქართველოს თავმჯდომარეობის პერიოდი შეაფასა. ბრიუსელში გამართულ ღვინით ვაჭრობის საერთაშორისო ფორუმზე, რომელსაც საქართველოს დელეგაციასთან ერთად ბელგიის სამეფოსა და ლუქსემბურგის დიდ საჰერცოგოში საგანგებოდა სრულ უფლებიანი ელჩი ვახტანგ მახარობლიშვილი ესწრებოდა ჩვენი ქვეყნის თავმჯდომარეობის პერიოდი და მიღწეული შედეგები დადებითად შეაფასეს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ საქართველოს ხელმძღვანელობით პრესტიჟულმა საერთაშორისო ინსტიტუტმა ღვინით ვაჭრობის გამარტივებისა და არსებული ბარიერების მოხსნის კუთხით მნიშვნელოვანი სამუშაოები შეასრულა. ამ ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა ჯერ კიდევ არის საქართველო და 1 ივნისს გადასცემს ამ თავმჯდომარეობას ავსტრალიას. საბოლოო ჯამში საქართველოს თავმჯდომარეობა ძალიან დადებითად და კარგად შეფასდა. ამ შეხვედრების დროს გამოიკვეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი და დაისახა ერთობრივი ღონისძიებები, როგორც არის ქვეყნებს შორის ვაჭრობის, ღვინით ვაჭრობის გაუმჯობესება, ასევე არა მარტო წევრ ქვეყნებს შორის, არამედ სხვა ქვეყნებთან შეძლებს და გვარად სავაჭრო ბარიერების მოხსნა. ეს კიდევ ერთხელ შეუწყობს ხელს ქართული ღვინის გლობალურ ბაზარზე წარდგენას და ბაზრების დივერსიფიცირებას. მოხარული ვარ, რომ დღევანდელი შეხვედრის ადგილმდებარეობად შერჩეულ იქნა ქალაქი ბრიუსელი, ევროკავშირის პოლიტიკური დედაქალაქი. საქართველო, როგორც მიმდინარე თავმჯდომარე ქვეყანა, უკვე წარმოადგენილია ამ ასეთა ჯგუფში, როგორც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა და რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის დისკუსიები უარესად მნიშვნელოვანია, რამე თუ ხელს უწყობს ინფორმაციის გასვლას, კონსულტაციებს, სავაჭრო ბარიერების მოხსნას, დივერსიფიკაციას და ახალი ბაზრების დაპყრობას. On behalf of the US wine industry. ძალიან გვიხარია, რომ საქართველოს სოფლიო ღვინის ვაჭრობის ჯგუფს გასული წლის განმავლობაში ნაყოფიერად ხელმძღვანელობდა. სოფლიო ღვინის ვაჭრობის ჯგუფი მნიშვნელოვანი ორგანიზაციაა, რომელიც ღვინის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობისა და მხარდაჭერისთვის, ასევე მთელი ღვინის სექტორის საერთაშორისო დონეზე ამაღლებისთვის მუშაობს. ასე რომ ჩვენი ორგანიზაციის 9 ქვეყანა სამუშაო ჯგუფის მუშაობის შედეგად მნიშვნელოვან სარგებელს ღებულობს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში მთელი რიგ საკითხებში უმნიშვნელოვანეს პროგრესს მივახციეთ, რაც საბოლოოდ ხელშეუწყობს ღვინით, როგორც სოფლის მეურნეობის ღირებული პროდუქტით ვაჭრობას და სარგებელს მოუტანს ჩვენ ქვეყნებსა და ყველა წევრს ექსპორტისა და ღვინით ვაჭრობის გაფართოების კუთხით. სოფლიო ღვინით ვაჭრობის ჯგუფი 1999 წლიდან ფუნქციონირებს. ეს იყო შესანიშნავი ფორუმი ღვინის მარეგულირებელ საკითხებში ვაჭრობის ბარიერების შესახებ ინფორმაციის გაზიარების კუთხით. საქართველოს ჯგუფის თავმჯდომარეობით მშვენიერი სამუშაო შეასრულა ბოლო 12 თვის განმავლობაში და ჩვენ ნამდვილად ვაფასებთ მის მიერ გამოვლენილ ლიდერობას. ავსტრალია მომავალი თავმჯდომარეა და მოუთმენლად ელის, რომ დაეყდოს საქართველოს მიერ მიღწეულ შედეგებსა და ქმედებებს ბოლო 12 თვის განმავლობაში. გურჯაანის ინტელექტ კლუბში რასადროდის 23 საგაზაფხულო სერია დაიწყო. პროექტში 18 სკოლის გუნდი მონაწილეობს, კონკურსი რამდენიმე ეტაპისაგან შედგება. შესარჩევი ეტაპების შემდეგ ფინალში 6 გუნდი ითამაშებს. გამარჯვებულები კი სიმბოლური პრიზებით დაჯილდოვდებიან. შეგახსენებთ, რომ ღონისძიება წელიწადში 2-ჯერ გაზაფხულსა და შემოდგომაზე ტარდება. დაიწყო ახალი სასკოლო სერია, ეს არის გაზაფხულის სერია, რომელიც ტრადიციულად არის გურჯაანის საბიბლიოთეკო და სამუზეუმო გაერთიანების ორგანიზებით, ასევე მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს ხელშეწყობით. გაზაფხულის სერიაში ჩართულია 18 საჯარო სკოლის გუნდი. თამაშები გასტანს 5 კვირის განმავლობაში, რომელიც მოიცავს რამდენიმე შესარჩევ ტურსა და საბოლოოდ ფინალს. 18 სკოლის გუნდიდან ფინალში გადავა 6 გუნდი, როგორც წესი, და შემდეგ უკვე ფინალში გამარჯვებული და პრიზიორი გუნდები ასევე საუკეთესო მოაზროვნე დაჯილდოვდებიან სიმბოლური საჩუქრებით, ფასიანი პრიზებით, სიგელებით და ასე შემდეგ. კარნახის გუნდი ვართ, მან კიდე ლაფი. მეორე თუ თამაშობთ, უკვე მეორე ტური არავს თამაშობთ, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. და რა ვიცი, ეს ახალგაზრდებისთვის არის ძალიან კარგი. რადგან ძალიან ლოგიკასთან და აზროვნებასთან დაკავშირებული და ხელს უწყობს ყველას. ქალაქ გურჯაანის 4 საჯარო სკოლის გუნდი, რასადროდის თამაშობთ, უკვე დიდი ხანია და საკმაოდ წარმატებული გუნდი იყო თავიდან და დღესაც ფიქრობ, რომ ვითამაშეთ წარმატებულად და კარგი ქულები ავიღოთ.